Eronului Bankis Polos Ganahlebuli Gatumrit Hobby Statistic este Mihad Vitzelis, Dasat Smeshi, Sakartveloshi, Rusatis Federatsii, Dan, Ucta, Ori, Milionul, Hasiatasi, Dolari, Da, Ucraina, Dan, Hutna, Heori, Milionul, Dolari, Gatumrit Hobby. Turizm și Smishnulovanic, Iliaps, Čons Mezobul Ucraina, Smashin Roca, Janvar și Saertașar, Somog Zaurobit, Sakartvelom, Džam și Astot, Mati, Milionul, Zaurieta, Srasot, Musat, Hrameti, Dolari, Šemusalari, Mijako, Ucraina, Dan, Vizitorebi, Saerto, Raudeneba, Mog Zaurobis, Raudenobis, Hutelši, Tormetieta, Sekusas, Ucat, Hertmeti, Vizitori. Ucraina este în sacartul său economic, uricaușul e pișe de gat, cuvânt economic, da, hlobit, at procente, da, mochi de bulit, hutmeti umschule, si cartului companii, zgaertiane, pis sacartul ucrainis, business associates, generalul imtivan, Gheorghe Ciomburice, cu ierte, papir, da, prieteni, da, am uricaușul, business cauștire, da, și sunt de economic, is cauștire, se visea oprit, mogă să amit, Gheorghe, madloba, mistris rom, hart, cuentane, da, ertirat, zust, atrit, martie, ce guzile, odcoat, aris, istrom, turismi, am cuvânt, Dan Sakartvelos tvis mnichnelovani kontributori ari turizmis natilshi tu avighebt tsalke igive dasavlet Sakartvelos aeroportebs aseve Ukrainidan stumrebi mnichnelovan tsils tsarmoadgen. Pirvel rikshi minda tkvens sabchoshi gaertianebuli biznesebis damokidebuleba movekitkho, imtom rom akhma imisa rats khdeba Ukraina Ruset shoris da rasats mteli msoplio shemdeg moqve reagirebit da ra poziția Sakartvelos aks aris aseve mnichnelovani da saintereso. Dres khedavs tu ara kerzo sektori am tsutis monatsnebit ukve raime problemebs da ra perspektivas khedavs saertot. Mogisalmebit tsvan bolamotsovistvis pirlo rikshi mina gamokhato solidaroba da mkhardatsera chven megobari ukrainili khalkis mimart. Ra ce echeva ჩვენ წევრებს, ჩვენი წევრები არიან დაინტერესებული კომპანიები უკრაინის ბაზრით, არის ძალიან დიდი ინტერესი და სამწუხაროდ დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე ეს არის პრობლემა მათთვის, რათა შევიდნენ ამ ბაზარზე. Ის გარემოება, რომ არის არასტაბილურობა, დიდ პრობლემას უქმნის ზოგად ბიზნეს გარემოსაც, არსებულ კომპანიებსაც, რადგან დღესდღეობით უკრაინა არის ჩვენი ერთ-ერთი მსხვილი საექსპორტო ბაზარი, იგი იკავებს ტოპ 5-ში მეხუთე ადგილს, 37 მილიონი დოლარის პროდუქცია გავიდა 2021 წელს. Da, ეს არის 44 მილიონიანი დიდი ბაზარი, სადაც ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ საქართველოს და ქართული პროდუქციის შესახებ არის ძალიან დიდი ცნობადობა. შესაბამისად არის მოთხოვნა და ეს მოთხოვნა ასახული არის წლების მანძილზე იმ ზარ ტენდენციაში, რაც აისახება ქართული საექსპორტო პროდუქციის გასვლით. Შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის სტაბილური გარემო რომ იყოს უკრაინაში, რათა არსებულმა კომპანიებმა შეძლონ გაფართოება და იმ ახალმა კომპანიებმა, რომელთანაც ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია და ჩვენი ასოციაცია ცდილობს, რომ საერთო პლატფორმით ხელი შეუწყოს მათ გასვლას საექსპორტო უკრაინულ ბაზარზე, მათი გასვლაც გახდა შესაძლებელი. ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია დივერსიფიკაცია, რა თქმა უნდა, და ის, რომ უკრაინა შედის ტოპ 5-ში და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საექსპორტო ბაზარია, ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ დღევანდელ დღეს რაც ხდება იქ, აი ეს არასტაბილური გარემო უსურვოთ ჩვენ უკრაინელ მეგობრებს მალე სტაბილურობა და მნიშვნელოვანია მათთვისაც, ჩვენთვისაც, მსოფლიოსთვისაც, თუმცა ფაქტი არის, რომ ომის ზღვარზე ვართ და არავინ იცის, რა მოხდება შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, რაღაცა ვითარების განმუხტვა ჯერჯერობით იმ დონეზე, რაღაც სიმშვიდის საფუძველი ქონდეს, არ არის. იმ რეალობიდან გამომდინარე, რა მასშტაბისაც არის ამ ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური კავშირები. საექსპორტო იქნება გადმორიცხვების თუ სხვა დანარჩენი. ბიზნესების განწყობა სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ანუ დღეს შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ ბიზნესი უკვე მუხრუჭ საჭერს, როცა ვთქვათ, რაღაცა გეგმას განიხილავს ან სამომავლო გაფართოებაზე საუბრობს. ან დღეს რა შეფერხება შეიძლება ჰქონდეთ კომპანიებს უკვე არსებულ სიტუაციაში, არა განწყობის დონეზე, არამედ იგივე ლოგისტიკური ნაწილი იქნება თუ სხვა დანარჩენი? დაგეთანხმებით, რომ არის ძალიან დიდი საშიშროება იმისა, რომ მოვლენები უფრო ცუდ ფორმას და ცუდ სცენარს მიიღებს. ჩვენ ეს გამოცდილება 2008 წელს გავიარეთ და ვიცით, რომ ეს შეიძლება უკრაინაში დღეს ყოველდღიურ რეჟიმში განვითარდეს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბიზნესისთვის, როგორც ექსპორტის განხრით, ასევე ინვესტორების განხრით, ამგვარი დაძაბულობა და
არასტაბილური ვითარება აფერხებს პროცესს. რა თქმა უნდა, ექსპორტის ნაწილში ბიზნესებისთვის დღეს არის იმის საშიშროება, რომ ვითარების ამ ფორმატით შენარჩუნება ან გაუარესება, რა თქმა უნდა, ამცირებს მოთხოვნას, ამცირებს ბაზარზე იმის შესაძლებლობას, რომ გაიზარდოს ან შენარჩუნდეს ის ტენდენცია, რაც დღეს აქვს ქართულ კომპანიებს. ჩვენგან საქართველოდან მოგეხსენებათ, ძალიან პოპულარული არის ღვინო, მინერალური წყლები, თქვა სპირტიანი სასმელები, რაც დღეს აქტიურად გადის უკრაინაში. შესაბამისად, ის სიტუაცია, რაც დღეს არის, ძალიან ცუდ საფუძველს უქმნის იმას, რომ ეს ტენდენცია დადებითი ექსპორტის ნაწილში ჩერდეს და, რა თქმა უნდა, ზოგადი გარემო, კონფლიქტური გარემო ყოველთვის აჩერებს ინვესტიციების და ბიზნესის განვითარების შესაძლებლობას. გასაგებია, რაც შეეხება პარტნიორებს უკრაინაში, ამ მათი მხრიდან რა იმპულსები, რა ინფორმაცია მოდის და რა განწყობებია? ჩვენი ასოციაცია დაფუძნდა 2021 წლის ივლისში. ჩვენ აქტიურად ჩავერთეთ ეკონომიკის საქართველოს უკრაინას შორის ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებაში. რამდენიმე მემორანდუმი მოასწარით და დავდეთ ჩვენ უკრაინა პარტნიორებთან, სხვა შორის მოკლე პერიოდში პანდემიის მიუხედავად საქართველოში რამდენიმე ღონისძიებას გავაკეთეთ და ჰქონდა გეგმები ჩვენ უკრაინა პარტნიორებთან ერთად უკრაინაში გაგვეხორციელებინა უკვე ქართული პროდუქციის გამოფენა და პრეზენტაცია ზამთრის პერიოდში, მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ჩვენც არ გვაქვს იმის საშუალება, რომ წინასწარ გავაკეთოთ ამგვარი გეგმები და ვართ მოლოდინის რეჟიმში. სამწუხაროდ ესეთ სიტუაცია არის დღეს. გასაგები არის. სფეროები შეგიძლიათ ვითხრათ დაახლოებით იმ კომპანიებისა, რომლებიც თქვენს გაერთიანებაში ხვდებიან, რა ბიზნესებს წარმოადგენენ? ალკოჰოლური სასმელები, კვების პროდუქტები, ტურიზმი, უძრავი ქონება, სამშენებლო მასალები, პოლიმერები, სხვადასხვა. კი, ინტერესი არის ძალიან დიდი. როგორც გითხარით, უკრაინის ბაზარი არის 54 მილიონიანი ძალიან მსხვილი ბაზარი და არის ძალიან დიდი ცნობადობა ქართული პროდუქციის შესახებ და არის ძალიან დიდი მოწყობა. შესაბამისად, ქართული კომპანიების მხრიდანაც ძალიან დიდი ინტერესი არის და ჩვენი ჩართულობაც შესაბამისი არის. ამიტომ დაფუძნდა ჩვენი ასოციაცია, რომ მაქსიმალურად ეს ინტერესი, რაც არის ქართულ კომპანიებში, მაქსიმალურად ხელი შეუწყო და დავაკავშიროთ უკრაინაში ჩვენს პარტნიორებს და ეს ეკონომიკური ურთიერთობები უფრო მეტად გავაფართოვოთ. გასაგები, რაც შეეხება პირიქით უკრაინის, ვთქვათ, ინტერესებს საქართველოში, ანუ ბიზნეს ნაწილში, ამ მხრივაც აქტიურები ხართ? ჩვენ მიზანი არის ორივე მხრივ ჩართულობა. მოგეხსენებათ, ინვესტიციების ნაწილშიც არის ძალიან დიდი შესაძლებლობები, რაც შეიძლება გაკეთდეს და წახალისდეს, რომ მოვიზიდოთ ინვესტორები. წლების მანძილზე ტენდენცია უკრაინიდან ინვესტიციის საქართველოში არის დაბალი. შესაბამისად, ჩვენ ვთვლით, რომ ამ განხრითაც არის დიდი შესაძლებლობა, რომ ჩავერთოთ და ყველანაირად ხარი დაუჭიროთ უკრაინელ ინვესტორებს, რომ საქართველოში მარტივად ნაკლები ბიუროკრატიით და ეფექტური დროის დაზოგვით შემოვიდნენ და შეისწავლონ ჩვენი პოტენციალი საინვესტიციო. შესაბამისად, ამისთვისაც მზად ვართ და ყოველთვის ნებისმიერ დაინტერესებულ უკრაინულ კომპანიას ხარს დაუჭერთ ამ საკითხში. ეხა თუ გქონდათ ბოლო პერიოდში რაიმე ტიპის კომუნიკაცია ვინმესთან? საინვესტიციო ნაწილში არ ქონია სამწუხაროდ ჯერჯერობით. ამას ხსნით იმ ვითარებით, რაც უკრაინაში არის, თუ სხვა რამე მიზეზებიც აქვს? მე გეტყოდით ერთ, რომ ზოგადად ეს ვითარება ჩვენ თვითონ ჩვენ ასოციაციას გულდავს იმაში, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია გქონდეს და უფრო მეტად განვრცოთ ეს საკომუნიკაციო პლატფორმა, მინდაც იმ საშუალებით, რომ ჩვენ ღონისძიება გავაკეთებინა უკრაინაში. შესაბამისად, ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, არასტაბილური ვითარება, რუსეთის აგრესია დღევანდელი უკრაინის მიმართ, რა თქმა უნდა, ზღუდავს სამ საშუალებას და შესაბამისად კი დაახლოებით თუ არის სამის დასახელება. დაახლოებით თუ გაქვთ დათვლილი, რა მოცულობაზე არის საუბარი თქვენი ასოციაციის წევრების მხრიდან, ფულში გამოხატული, თუ კი რაღაცა სიტუაციის დამძიმება და გართულება მოხდა, რა შეიძლება, რა წილი შეიძლება ქონდეს ეკონომიკაში ამ ყველაფერს? ამ ეტაპზე ამაზე საუბარი არ ქონია, სიმართლე რომ გითხრათ, და მაინც იმედი გვაქვს ჩვენ ყველას, რომ
ვითარება იმ დონემდე არ დაიძაბება და კომპლექსში იმ დონემდე არ გადაიზრდება, რომ მთლიანად ჩაიკეტოს თქვა საექსპორტო ბაზარი და ჩვენი კომპანიების ზარალზე გასვლა, ალბათ რა თქმა უნდა იმ ბევრ სხვა ძალიან მნიშვნელოვან პრობლემასთან ერთად იქნება ერთ-ერთი პრობლემა, მაგრამ ამ ეტაპზე მაინც იმ გუნდოვანი სიტუაციიდან გამომდინარე და იმ არასტაბილური გარემოებიდან გამომდინარე ჯერ არ გქონია კონკრეტულად ამაზე საუბარი და დათვლად რამდენი ზარალი შეიძლება იყოს. გასაგებია, იმედი მაქვს, რომ თქვენი იმედი გამართლდება, თუმცა ძალიან რთული არის, რომ ამ იმედით ვიყოთ. მადლობა. გიორგი ჭუმბურიძე, საქართველოს უკრაინის ბიზნეს ასოციაციის გენერალური მდივანი საუბრობდა საქმიანი დილას ეთერში.